მოგესალმებით. მოკლედ დღეს ლაივსტრიმის გაშვებები მოხერხება ტექნიკური პრობლემების გამო, აღმოჩნდა ინტერნეტი ესეცი და ასე შემდეგ. მოკლედ და გადავწყვიტე ჩანაწერი გამიკეთებინა, რომ ჩანაწერს დასრულებისთანავე ავტვირთა. ერთი ცუდი ამბავი გამოვართა, დაახლოებით 1 საათის დავიწყე ჩაწერა, მეგონა რომ დავიწყე 1 საათი საუბრობდი, სმიდი და აღმოჩნდა რომ არც არაფერი არ ჩამიწერია და ეხლა მოკლედ თავიდან დავიწყებ და თავიდან უნდა თქვა იგივე. სანამ გადავალ ტესტზე, უშუალო ტესტზე რამდენიმე საკითხს შევეხები. ვინც არ იცის, მე შარშანაც ვაკეთებდი ამ ლაივსტრიმების YouTube-ზე, მათემატიკას და აბიტურიენტების სკოლის მასწავლებლებისთვის, მაგისტრატების მასწავლებლებისთვის და ასე შემდეგ. სადაც ზოგადი უნარები და მათემატიკის ელემენტებია, ყველაზე პირველს მოვიცავდი. ეხლაც გავაგრძელებ ზუსტად იგივე სტილში. საქმე ის არის, რომ YouTube-ად დამიბლოკა გატოვების გამოდის არხი და სამწუხაროდ ყველა ვიდეო წაიშალა, თუმცა ქონდა იმას იმედია აღადგენენ და ვიდეოების დაბრუნებაზე. სანამ იმას აღადგენენ, იქამდე ამ არსებობები და ალბათ არ გამოგზავნებ ბოლომდე, ასე რომ გამოიწერეთ. ვისაც გაინტერესებს ეს სფეროები და ვფიქრობ, რომ უნიკო იქნება ვიდეოს არ შემოთავაზებთ. ხაზი მინდა გამოსვა ერთ საკითხს, მოიხსენებათ კორონავირუსი ძალიან ძლავრობს არამარტო ჩვენთან, ყველგან და ის უმეტესობას აღწევს ამ სკოლის მოსწავლეები განსაკუთრებით. ამიტომ მინდა რომ ამ სკოლის მოსწავლეებს შევთავაზო ეს დისტანციური სწავლება. მეხუთე და მეთორმეტე კლასის ჩართული სკოლაში რაც იგივესაც გადიან და პროგრამასაც შემიძლია ყველაფერი ეს ავახსნათ, ამინდაულად მეთოდულად და ასე შემდეგ. თუ იქნება დაინტერესება, რამდენიმე სატესტო ვიდეოს გავაკეთებ, ჩავწერთ და თუ ნახავთ აქვს მოხდომები და არის მოთხოვნები, ასე ვთქვათ, მაშინ არ დაგზავნებით ამაზე და სტუდიად მიფასოთ, რა თქმა უნდა, შეგეძლოთ აკადემიის გაფრთხილების მისცემა სკოლის საფუძველი. არა მარტო თქვენ, თუ რამე ვიდეო დაიდება, რა თქმა უნდა, ყველას მიფასოთ შეიძლება ვიდეო გაფრთხილების მიღება. კარგი საკმარისია შესავალი, ეხლა ტესტზე გადავალ. დღეს გავარჩევ უბრალოდ მეც ფიზიკურად ვეღარ მოვარწევ, თორე გეგმაში მქონდა რომ გამირჩია მაგისტრატურის მათემატიკური და ლოგიკური ნაწილი, მაგრამ ეხლა მხოლოდ მათემატიკას მოვარწევ სამწუხაროდ. გამომდინარე იქიდან, რომ წინა საათნახევარი სტუდიურად მოხარებოდი. ამიტომ მოდი დროს არ დავკარგო, პირდაპირ დავიწყებ სავარჯიშოებით. შეიძლება რაღაც მინდოდა აუცილებლად მეთქვა ხმაზე. ვიცი რა კონკრეტული ვარ, ცოტა ცუდი ჩანაწერი იქნება ხმის კუთხით. გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ კამერის მიკროფონი ვიწეროს ალტერნატიული მიკროფონი არ მაქვს, მაგრამ ოპერატორს გამოვასწორებ, შევიძენ და ეს ხარისხით შემოვთავაზებ ვიდეოებს და ლაივსტრიმებსაც. ეხლა ეს კამერა ალბათ ქუჩაში მოძრაობასაც აღწევს მანქანების ხმას და შეიძლება რაღაც მომენტში მომაზრებელიც იყოს, მაგრამ პირველი ვიდეოსთვის ესე ვთქვათ მოთმინება გამოიჩინეთ და გამოუჯობესებ ხარისხს აუცილებლად. კარგი, მოდი დავიწყოთ ტესტი. აქ პარალელურად ვეცადე ისე გამიკეთებინა, რომ რასაც მიგავარჩევ ვიდეო ეკრანზეც თქვენთან გამოჩენილი იყო. ეს ჩემთვის ახალია ეს პროგრამები, ამ თავს ვიმოვდი და გადავახადე პროგრამას აღებდა, ასე რომ თუ რაღაც შეცდომა დაუშვი და ტექნიკური ხარისხები იყო, კაცრად არ შემაფასოთ. მე რომ ეს გავეყორი ამ სიტუაციაში და უფრო კომფორტულად ვიგრძნოთ. თავისუფლად შესაძლებლობით ეს ხარისხი შემოთავაზოთ. მოდი ამის გადავალ ტესტებს, პირველ ტესტს დავუჩნდეთ იმეთოდო და მოდი თან გავაჩიოთ ეს ყველაფერი მარკერი ჭირდება, მარკერი აქ არის. ამოცანა პირველი, ეს არის ლოგიკის C-ტიპის, თეორიის თვალსაზრისით C-ტიპის ტესტის რაოდენობრივი მსჯელობა.
ეს ჰუმანიტარებისთვის გაფრთხილებული ნაწილია და შესაბამისად დიდი მათემატიკის ცოდნას არ მოითხოვს. ზოგადად უნარები არ მოითხოვს მათემატიკის დიდ ცოდნას, მაგრამ ეს განსაკუთრებით მადლობის არის, ასე რომ ზოგისთვის შეიძლება მოსაბეზრებელიც კი იყოს იმერად მარტივი, მაგრამ ყველას ინტერესები გაუქონდეს და მათ შორის ჰუმანიტარებისთვისაც რატომ ჰუმანიტარებიც გაუქონდეს და ახსნათ ეს ვიკითხავთ, რომ ჩვენთვის მაინდამაც კონკრეტული ესეთი მარტივი რაღაცების ახსნები არა, მაგრამ საქმე მოითხოვს, ასე რომ ამაზეც არ დაგსახდით. კარგი, გამოგრძელებით შესავალი საკითხი დაგავიდეთ. ამოცანა პირველი, რამდენჯერ მეტია უდიდესი ორნიშნა ნატურალური რიცხვი უმცირეს ორნიშნა ნატურალურ რიცხვზე. კი ბატონო, უდიდესი ორნიშნა ნატურალური რიცხვი ეს არის 99, ხო? და უმცირესი ორნიშნა ნატურალური რიცხვი ეს არის 10. და გვეკითხებიან 99 რამდენჯერ არის მეტი 10-ზე. ამისათვის 99 უნდა გავუყოთ 10-ზე. რაც არის 9.9, ხო? ძალიან მარტივია. ბევრი ახსნას შეიძლება გავჩერდეთ. მეორე 1-ის 10%-ის 10-ზე გამრავლებით მიიღება. Ну, 1-ის 10%-ის 10-ზე გამრავლება ზოგადად როგორ უნდა ვიყოთ რიცხვის b%. ამისათვის არ უნდა გავაკეთოთ b%-ზე გავაკეთოთ 10%-ზე, ხო? აი ამ ფორმულით. 1-ის 10%-ის 10-ზე გამრავლება. ანუ 1-ის 10% ხო ესე გამოიწვება, 1 გავაკეთოთ 10%-ზე გავაკეთოთ 10%-ზე, ეს პროცენტებიც არ აუცილებელი არა, მაინც შეიქმნება. ანუ 1-ის 10% ეს რიცხვია და ამის 10-ზე გამრავლებით გამოიყენება. აი ეს თავად დაგჭირია რომ გამოვიყოთ. Ну, 10 და 100 შევუკვეცოთ, 10 დამჩერდемо, 10 შევუკვეცოთ, მივიღეთ 1. ანუ სოფია გრუპო, სოფია 1. მოდი ხომ და გავხედოთ ხო იწერს ეს კიდე თქვია თავმოყარა კონტექსტი გავხედით და კი ბატონო, ყველაფერი ის მეუთხე. მეუთხე შესაძლებელი ხოს. მეცაუდი ამ სომაში კვადრატის ფართობი მუდმივი კვადრატული სანტიმეტრია, რამდენიცაა მისი წვეროებისა და გვერდების რაოდენობის ნამრავლი. ანუ კვადრატია საუბარი და კვადრატის ფართობი თორი არის მისი წვეროების და გვერდების ნამრავლის. წვეროები რამდენი იყო 4, გვერდები რამდენი იყო კვადრატში 4. ანუ 4 ჯერ 4, 16 ყოფილა კვადრატის ფართობი. და გვერდები რამდენი არის კვადრატის გვერდები. თუ კვადრატის ფართობი თუ არის 4, ისა კვადრატის ფართობი თუ არის 16, მაშინ ამ კვადრატის გვერდი მოიქნება 4, ხო? კვადრატის ფართობი ხო ვიცი, თუ გვერდი არის, მაშინ ის ფართობი გამოიკვება r-ჯერ r, ხო? ამ კვადრატის ფორმით. თუ ფართობი 16-ია, მაშინ 4-ჯერ 4, ხო? 4 ყოფილა კვადრატის გვერდი, ესე გასულია გვერდი. მეოთხე, მოსწავლეს საშინაო დავალების მომზადება 17 საათსა და 15 წუთზე დაიწყო და ზუსტად 1.3 საათში დაასრულა. რომელ საათზე დაუსრულებია მოსწავლეს საშინაო დავალების მომზადება? ну, კი ბატონო. ეს არის წარმოვიდგინეთ სიტუაციას. 17 საათსა და 15 წუთზე დაიწყო და 1 საათი საათი მეცადი დაიწყო. 1.3 საათი გადმოვიყვანოთ საათისა და წუთებში, ხო? და მივუმატოთ დაწყების დროს. ну, 1.3 არის 1 საათი და კიდევ 3 საათი, ხო? ну, 1 საათი გასაგებია. ხო, 3 საათი რამდენი არის წუთებში? ზოგადად საათები წუთებში როგორ გადავხოს, აი მაგალითად 2 საათი რამდენი წუთია? 60-ზე ვამბობ, ხო? იგივე პრინციპით ახაც. 3 საათი რამდენი წუთია, რომ გავიგოთ 3 გამრავლებული 60-ზე, 4 და 60 შეიკვეცა 1 დამჭა 15 და 3-ჯერ 15. 45 წუთი გამოვიდა. ანუ 1.1/3 საათი ყოფილა 1 საათი და კიდევ 45 წუთი. ანუ გამოდის რომ ამბობთ რომ მეცადინეობა დაიწყო ამ დროს და იმეცადინა ამდენი ხანი და როდის მორჩებოდა, ხო? დავუმატოთ ერთმანეთს ეს თეორია. 17 საათსა და 15 წუთი 1 საათი დავუმატოთ 18 საათი და 15 წუთი, 18 საათი და 15 კიდევ 45 წუთი რა დავუმატოთ, გახდება 19 საათი, ხო? ანუ 19 საათზე დაუსრულებია ეს თუ დავალება. მეხუთე. მოცემულია წინადადება. ხო, მეოთხე გამოტოვე სამწუხაროდ
გამოიწყდა ჩვენი ამასაც ნომერმა ვაკუპიზიტა. მოცემულია წინადად. თუ ნატურალური რიცხვი უნაშტოდ იყოფა რომელიმე ორ რიცხვზე, მაშინ ეს რიცხვი უნაშტოდ გაიყოფა მათსავე ჯამზე. რიცხვთა რომელი სამეული გამოდიება იმის დასადასტურებლად, რომ ეს წინადადება საზოგადოებრივად არ არის ჭეშმარიტი. კარგი, ჩამოთვლილი პასუხებიდან უნდა ავარჩიოთ, ამიტომ ჩამოვწერ ამ ჩამოთვლილ პასუხებს 12 როლი ხი. 15 5-ია ხი. 18 1 2 22 10 და 22 29. პირობა ესეთია, თუ ნატურალური რიცხვი უნაშტოდ იყოფა რომელიმე ორ რიცხვზე, მაშინ ეს რიცხვი უნაშტოდ გაიყოფა მათსავე ჯამზე. უნდა დავუმტკიცოთ, რომ ეს არასწორია, რომელ მაგალითში იცნება, რომ ეს დებულება არასწორია. დავიწყოთ აპასუხი 12 2 და 4. 12 2-ზე იყოფა, ბატონო, 12 4-ზეც იყოფა და 12 მათს ჯამზე 2+2 ზეადრებზეც იყოფა. ანუ ეს პასუხი ვერ ამტკიცებს, რომ მოცემულობა მცდარია, ხო? ჩვენ გვინდა ესეთი პასუხი, რომელიც დაამტკიცებს. კარგი, აგამოვხსნათ. ეხლა 15 5 და 10. ამ პასუხს საერთოდ არ განვიხილავთ და რატო არ განვიხილავთ? პირობაში ეწერა, რომ მოცემული რიცხვი 1-ზეც უნდა იყოფოდეს, ანუ 1 რიცხვზეც და მეორეზეც და მათ ჯამზეც. აი ეს აქ არ სულდება 15 მართალია 5-ზე იყოფა, მაგრამ 15 10-ზე არ იყოფა. ამიტომ ეს რიცხვები საერთოდ პირობას არ აკმაყოფილებს, ამიტომ ამის განხილვის უფლება არ აქვს, ხო? ანალოგიურად ვიპასუხოთ 18 1-ზე იყოფა, მაგრამ 18 8-ზე არ იყოფა. აქ ამ პასუხს განვიხილავთ პირობას არ აკმაყოფილებს. ეხლა ეს ვთქვათ 20 2-ზე იყოფა, ბატონო, 20 10-ზე იყოფა და 20 იყოფა მათ ჯამზე, 2-ის და 10-ის ჯამზე არ იყოფა 12-ზე, ხო? ზუსტად ესეთი პასუხი სჭირდება ჩვენ. კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რომ უნდა გვეპოვა ისეთი ნატურალური რიცხვი, რომელიც 1-ზე იყოფოდა, მეორეზე იყოფოდა და მათ ჯამზე არ იყოფოდა. ესეთი ესა. ამ პასუხის განხილვის უფლებაც არ აქვს, იგივე პრინციპით, რა პრინციპითაც გვედაგულ არ განვიხილებ, იმიტომ რომ 22 2-ზე იყოფა, მაგრამ 9-ზე არ იყოფა, ხო? ამიტომ პირობას არ აქვს. კარგი, ანუ ეს პასუხი გავიგეს ახსოვს. მე-6. რაღაც ელექტრომაგნიტური ზონალური ხაზია და მეორე და ესეთი პირობა, ველოსიპედი მომგზავრების ბორბლის გარშემოწერილობა 4-ჯერ მეტია მეორე ბორბლის გარშემოწერილობაზე, გარკვეული დროის განმავლობაში სწორხაზოვან და ცრიალის გარეშე მოძრაობდა. ამ მოძრაობისას პატარა ბორბალი თითოეულ სრულს 3 წამს ამტომებს, სულ რამდენი წუთი იმოძრავა ველოსიპედისმა, თუ კი დიდმა ბორბალმა ამ დროში ზუსტად 20 სრული ბრუნი გააკეთა. კარგი, ვიცით, რომ პატარა ბორბალი 3 წამს ამტომებს. პროცესორია. 3 წამს ამტომებს სრულს და თან ვიცით, რომ პატარა ბორბალი დიდი ბორბლის გარშემოწერილობა პატარა ბორბლის გარშემოწერილობაზე 4-ჯერ მეტია. ანუ თუ პატარა 3 წამს ამტომებს სრული ბრუნის გასაკეთებლად, ხო? ანუ აი ეს ერთი სრული ბრუნი, დიდი ბორბალი 4-ჯერ მეტ დროს მოემართებს, ხო? რატომ მოემართებს 4-ჯერ მეტ დროს? იმიტომ რომ მისი გარშემოწერილობა 4-ჯერ მეტია. პირდაპირ პროპორციული დამოკიდებულებაა, რამდენჯერაც მეტია მისი გარშემოწერილობა სიგრძე, იმდენჯერ მეტ დროს მოემართებს სრულ ბრუნს. ანუ აქედან დავადგინეთ, რომ დიდი ბორბალი 12 წამს ამტომებს სრულ ბრუნს. ეხლა ჩვენ პირობაში გვეუბნებიან, რომ დიდმა ბორბალმა 20 ბრუნი გააკეთა. თუ თითო ბრუნი 12 წამს ამტომებს, მაშინ 20 წამში 20 ბრუნს ხო 20-ჯერ 12, აი ამ დროში გააკეთებდა 240 წამში. ანუ დავადგინეთ, რომ სულ 240 წამი მოძრაობდა ველოსიპედის და შეკითხვა არის, რამდენი წუთი იმოძრავაო. 240 წამი სადღაც წუთებში გადმოვიყვანოთ, როგორ გავყოთ 60-ზე, ხო? 240 გავყოთ 60-ზე და უკვე წუთებში გადმოვიყვანოთ, ეს არის 20 წუთი. ეგეთი პასუხია. გავაუწყოთ მე-7. სულ რამდენი სამნიშნა ნატურალური რიცხვია ისეთი, რომლის ათობით ჩანაწერში 2, 3 და 4 ციფრებიდან თითოეული გვხვდება. ანუ გვაქვს ციფრები 2, 3 და 4, გვაქვს სამნიშნა რიცხვი და სულ რამდენი სამნიშნა რიცხვი არსებობს, აი ამ ციფრები შედგენილი.
ну, ყველაზე პრიმიტიულია მოხსნა ამის ალბათ იქნება, რომ ყველა ეს სამი შარისო ჩამოწეროთ ამბობრივი ვარიანტი, ხო, სამი ციფრი, ამიტომ აი დავწეროთ ეს იქნება 255, 253, 324, 342 და უკიდურეს დაიწყოს 423, 422. აი 1 2 3 5 6 ესეთი რიცხვი იქნება სამნიშნა, რომელიც ამ ციფრებით შეგვიძლია ჩავწეროთ. მაგრამ ამის სხვანაირი ამოხსნა შეიძლება, ხო, აი მაგალითად სამნიშნა რიცხვი ეს ყოველთვის მაგალითად ეს ყოველთვის გამოსწორებელია. კარგი, დავუბრუნდეთ 2 3 და 4 ამ ციფრებით სამნიშნა რიცხვები რამდენი სამნიშნა რიცხვი შედგენა შეგვიძლია როგორ დავადგინოთ. პირველი ციფრის ადგილას რამდენი სხვადასხვა ვარიანტი მაქვს მე, რამდენი არჩევანი მაქვს? 1 2 3, ხო? 3 სხვადასხვა რიცხვი შემიძლია დავწერო. მეორე ადგილას შემიძლია დავწერო უკვე აქ რომელიღაცა ერთი ხო დავწერი, არა აქვს მნიშვნელობა. რომელიღაცა უკვე პირველი ციფრის ადგილას მიწერია. მაშინ 2 დამრჩება, ხო? 2 ვარიანტი დამრჩება მეორე ადგილას. უკვე თუ 2 ციფრი დავწერე პირველ და მეორე ადგილას, რომელიღაცა ერთი ციფრი დამრჩება ბოლოში, ხო? ერთი ვარიანტი მექნება. და სულ რო გავიგო რამდენი ამ ტიპის რიცხვის შედგენა შეიძლება, ეს რაოდენობრივი ერთმანეთზე უნდა გადამრავლდეს 3-ჯერ 2-ჯერ 1. რაც არის 6, ხო? იგივეს მივიღებთ უბრალოდ ჩამოწერა არ ამოწერა ყველას. მე სამკუთხედი დაჭრილია 2018 პატარა სამკუთხედ არის. თუ ამ სამკუთხედებიდან ვიღებთ ნებისმიერ ორს, მაშინ რა იქნება მათ აუცილებლად ერთი და იმავე სიგრძის. მოკლედ, ერთი სამკუთხედი დააჭრეს 2018 სამკუთხედად, და არ ვიცით როგორ სამკუთხედება, უბრალოდ ზოგადად 2018 სამკუთხედად. და რა იქნება ნების ამ 2018-დან ნებისმიერი ორი მოვიღო, რა იქნება ტოლი. ფართობი აბასული. ფართობი ტოლი ამათ ვერ ვიტყვით, რომ აუცილებლად იქნება. და რატომ? ჩვენ პირობაში არ გვიწერია, რომ ეს სამკუთხედი 2018 ტოლ სამკუთხედად, ტოლით სამკუთხედად დაიყო, ხო? საერთო სხვადასხვა ფართობი შეიძლება იყოს, ამიტომ აუცილებლად ფართობი ტოლი აქვს ვერ იქნება. გვერდები, ანალოგიური პრინციპით გვერდები იქნება თუ არა ტოლი, ხო? ჩვენ არ ვიცით როგორ 2018 სამკუთხედად არის დაყოფილი, ხო? გასწორებით ყველა კუთხის გრადუსული ზომა და ჯამი. ну კი ბატონო, ეს ნებისმიერ სამკუთხედს ტოლი აქვს. თუ ვიცით ეს თეორემა, რომ ნებისმიერ სამკუთხედში სამი კუთხის ჯამი 180 გრადუსის ტოლია, მაშინ აი ეს ცოდნა საკმარისია ამ ამოსახსნელად, იმიტომ რომ ნებისმიერ ორი სამკუთხედი მოვიღო არა აქვს მნიშვნელობა ზომასა და ფორმას, კუთხეები მათთვის 180 ექნება. ამიტომ გეპასუხი იქნება სწორი ნებისმიერ ორ სამკუთხედს კუთხეების ჯამი იქნება ტოლი. ანუ მეცხრე ну кубик ხაზია, მოდი ამ კუბის ცისკის დავხმარდავსე. აი, ეს არის კუბი. ну კუბს ყველა გარდამავლება 3-ი ტოლია, ხო? სიმაღლე a პირველი. კუბის 6-ვე წახნაგის პერიმეტრების ჯამი 8 დეციმეტრის ტოლია. კარგი, დავუშვებთ ახლა ეს ჩამოწეროთ. 6-ვე წახნაგი, რა არის კუბის წახნაგი? ზოგადად წახნაგი არის ეს მთლიანი გვერდი, ხო? კუბს წახნაგში რა ფიგურა იქნება? კვადრატი ცხადია, კუბს ყველა გაზომილება ტოლი აქვს. სიგრძე a, სიგანე a, ცხადია მათი კუთხე ამოჭრის, ანუ კვადრატი გვაქვს. შესაბამისად, აი ესეთი კვადრატი ხონია და ესეთი წახნაგი და ზოგადად კუბს რამდენი წახნაგი აქვს? 6 წახნაგი აქვს, ხო? გვერდებზე 4, იქ 2 აქ 2 და 0.5. 6 წახნაგი აქვს და ვიცით ამ პირობის თანახმად 6-ვე წახნაგის ფართობი ჯამი პერიმეტრებზე ჯამი 6 დეციმეტრია. თქვათ ერთი წახნაგის პერიმეტრი იქნება. ერთი წახნაგის პერიმეტრი თუ გვერდია არის, პერიმეტრი იქნება, მათი ჯამი ხო? 4-ა. 4-ა ყოფილა პერიმეტრების ჯამი. კარგი, ახლა შეიძლება ჩანდეს ცოტა ზემოდავწერ. ანუ პერიმეტრი ტოლია 400 ერთი წახნაგის და ესეთი თქვით რომ 6 ცალი მაქვს, მაშინ 6-ვეს პერიმეტრი იქნება 4-ა, ხო? აი ეს ყოფილა წახნაგების პერიმეტრების ჯამი და ეს თავისუფლად ვიცით რომ რის ტოლია. 4-ა ტოლია რის, საიდანაც არ შეგვიძლია გავიგოთ. a ტოლია 8 შეფორდებული 24-დან, ხო? შევხვდეთ 24, მივიღეთ 1/3. ანუ გამოვიდა რომ 1/3 დეციმეტრი ყოფილა წიბოსიგებზე, ხო? ამ კუბის. შეკითხვა ნახოთ, მიპოვეთ ამ კუბის 12 წიბოსიგზა და ჯამი. ანუ ერთი წიბო, ხო? ეს წიბოა კუბის, ვიცით რომ 1/3 და 12
სიგრძე და ჯამი რა იქნება? ძალიან გამარტივო და უკვე ერთი სიგრძე თუ არის 1/13, 12 სიგრძე იქნება 12 ჯერ 1/13, ხო? ეს არის 12 ჯერ 1/13 უდრის 4-ს. ну ესეთი პასუხია. სიტყვაზე უკვე 4-ში გვაქვს, პასუხი ყოფილა სწორი. კარგი, გავახსენოთ მეათეულსა. ტყეში განლაგებულ ადაბ პუნქტებს აერთებს ბილიკი, რომლის სიგრძე 1 კილომეტრის ტოლია. A პუნქტიდან B პუნქტისაკენ გაემართა მონადირე თავის ძალთან. მონადირე მოძრაობდა აღნიშნული შეუჩერებლად მუდმივი 6 კილომეტრ/საათის სიდიდის სიჩქარით, ვიდრე მონადირე B პუნქტში მივიდოდა მისი ზარდის შეუჩერება დაგოდა მიმდებარე ტერიტორიაზე მუდმივი 12 კილომეტრ/საათის სიჩქარით. რა მანძილი გაუგრენია ძალის მოძრაობის ამ პროცესში, თუ ცნობილია, რომ მონადირე და ძაღლი B პუნქტში ერთდროულად მივიდნენ. ანუ რაღაც აქ არის ამ პუნქტი პირობითად აქ არის B მონადირე მიდის ესე პირდაპირ თუ ძაღლი ეს რაღაცებს აქვს და მივიდა ისევ B-ში. ну აქ მთავარი პირობა ის არის, რომ მონადირეც და ძაღლიც ერთდროულად გამოვიდა პუნქტიდან და ერთდროულად ჩავიდა B პუნქტში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ზუსტად ერთი და იგივე დრო დახარჯეს ამათმა გზაში. თუ ეს 1 კილომეტრი იყო, ხო, ადარდებენ მანძილი. თუ 6 კილომეტრ/საათის სიჩქარით მოძრაობდა მონადირე და 1 კილომეტრი გაიარა რაღაც ტეგროში. მაშინ ძაღლი 12 კილომეტრ/საათის სიჩქარით მოძრაობს, იგივე ტეგროში წყალდია ორჯერმეც გაიგებს, ხო, ორჯერ მეტი სიჩქარე აქვს, ანუ 2 კილომეტრს. ეს არის არანაირი დამოკიდებულება და სადაც ეს შორის პრობლემების ჩასმა, ესეც საკმარისია და ისედაც შეგვიძლია, ხო, ვიტყოდით და დავუშვათ მონადირის სიჩქარე წ იქნებოდა, მონადირის გზაში დახარჯული წ იქნებოდა მანძილი S გამოყილი B-ზე, S ამ შემთხვევაში არის 1, B არის 6 სიჩქარე, 1/6 იქნებოდა მონადირეს დროს დაჭირდა, იგივე დრო დაჭირდა ძაღლს, ან 1/6, ხო? და ეხლა ძაღლის მანძილი უნდა გავიგოთ. S ის იყავია ზოგადად სიჩქარე გამრავლებული დროზე, ხო? 1/6 არის დრო, სიჩქარე 12 და 12 1/6 არის ოვერსტოლი, ანუ ახაც იგივე და კიდევ პროდუქცია. ანუ ახალი პასუხი მოგდეთ. მე-11 წკრივში განლაგებული წკრივში განლაგებული ხუთიდან თითოეულში მოთავსებულია ერთი ბურთი მაინც. წკრივში განლაგებული 3 ხუთიდან რაღაც 3 ხუთია ესე წკრივში თითოეულში მოთავსებულია ერთი ბურთი მაინც. ერთმანეთის მეზობლად მდებარე ყოველ ორ ხუთში ერთად სულ 9 ბურთია. მაქსიმუმ რამდენი შეიძლება იყოს 3 ხუთში მოთავსებული ბურთების რაოდენობა, ჯამური რაოდენობა. კარგი, ანუ ერთი ბურთი მაინც არის, მაგრამ ცალიერი ასეთი არ არის და გვერდიგვერდი დროი ნებისმიერი ორის ჯამი არისო ბურთების რაოდენობის ჯამი არის 9. ანუ ამაში 9 არის ერთად, აი ამაში ერთად 9. აი თქვა დავუშვათ აქ 5 ბურთია და 4 ბურთია. ხო, ანუ აქ 5-ია, მაშინ უნდა იყოს აქ 4, ხო, რაღაც უნდა გამოვიდეს ამაში. მაშინ აქაც 5 იქნება. ну ამათი ჯამი გვაინტერესებს, ეს არის 14. მაგრამ ჩვენ მოგიწევია მაქსიმუმ რისი ტომი შეიძლება იყოს. აი მოდი ახლა სხვა ვარიანტი მოვხსენოთ. თქვა აქ იყოს 4, მაშინ აქ 5 იქნება. მაშინ აქ იქნება 4. ამათი ჯამი უკვე 8, 5, 13. აი დაიკლო ჯამმა ჩვენ მაქსიმუმი გვაინტერესებს, რაც შეიძლება ვიცი, ხო? და მე თუ პირველ ხუთში ბურთების რაოდენობა შევამცირე, ჯამი შემცირდა. ამიტომ აქედან უკვე ვხვდები რა პრინციპით უნდა წავიდე. პირველ ხუთში ბურთების რაოდენობა რაც შეიძლება მეტი უნდა ავიღო. რაც შეიძლება მეტი, შეიძლება პირობის თანახმად შემიძლია მაქსიმუმ 8 ავიღო. აქ თუ 8 იქნება, მეორეში 1 იქნება 9 გამოვიდეს ჯამში, შესაბამისად აქაც 8 უნდა იყოს. ამათი ჯამი არის 16-7. ანუ მაქსიმუმ 7 ბურთი შეიძლება იყოს. ეხლა ნუ რატო ავიღეთ 19 მაქსიმუმი, ანუ რატო ვამბობ რომ 8 იქნება მაქსიმუმი პირველში. 9 ვერ იქნება, იმიტომ რომ პირობაში მიწერია რომ ნებისმიერ ორში, კონკრეტულად გვერდიგვერდი ორში უნდა იყოს 9 ბურთი ჯამში
მაშინ პირველ რიგში 9 არის, აქ 0 უნდა იყოს, ან ცარიელი უნდა იყოს ეს ხუთი. ეს პირობას ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ 1-5 მაინც არისო პრობლემებაში. თუ გამოდის რომ 8-1, აი ამ განაწილებით მივიღებთ მაქსიმუმ რაოდენობას, რაც არის ჩვენთან. კარგი, გადავიდეთ მეთოდებზე. მეთოდზე 10 ფუცლის რომელიღაც 9 გვერდი ნაწერებითაა შევსებული. 10 ფუცლის რომელიღაც 9 გვერდი ნაწერებითაა შევსებული, დანარჩენი გვერდებიც არიერია. ანუ 10 ფუცელი მომყურებელობა მივახციოთ, ამიტომ 9 არის გვერდი. ანუ 20 გვერდი გვქონია რეგულარულად, ხო? 10 ფუცელი. 10 ფუცლის რომელიღაც 9 გვერდი ნაწერებითაა შევსებული, დანარჩენი გვერდებიც არიერია. ამასთან მხოლოდ 2 ფუცელია ისეთი, რომლის ორივე გვერდი შევსებულია. აჰა, ოკეი. ანუ 10 ფუცელი გვსულ, ამ 10 ფუცლიდან 2 ფუცელი ისეთია, რომ ორივე გვერდი არის შევსებული. მაშინ 8 ფუცელი ისეთია, რომ ერთი გვერდია შევსებული, ან საერთოდ არც. ხო? კარგი, დავუყოთ ამ პირობას ახლა. ჩვენ ვიცით, რომ 9 გვერდი გვსულ შევსებული და ამ 9 გვერდიდან 2 ფუცელზე ორივე მხარეს არის შესაბამისად გამოდის, რომ ეს 4 გვერდი არის უკვე, ხო? 2 ფუცელზე ორივე მხარეს შევსებული. გამოდის, რომ ამ 9 გვერდიდან დარჩა რა? 9-ს გამო 4 გვერდი უკვე შევსვლა, 5 გვერდი დარჩა. ანუ ამოცანის მოცემულობა რაზე დავიდა? 8 ფუცელი მაქვს. და ამ 8 ფუცლიდან ან საერთოდ ცარიერია, ან მხოლოდ ერთ გვერდზე არის შევსებული. და ასევე ვიცი, რომ კიდევ 5 გვერდი მაქვს თითო-თითო შევსებული, ორივე მხარეს არა, თითო მხარეს. და მეკითხებია, რამდენი ფუცელი დამჭა ცარიერია. რამდენი ფუცელი დამჭა ცარიერი? ამის გასაგებად, ხო, უკვე ძალიან გამარტივდა. 8 ფუცელი მაქვს მოცემული, აქედან 5 ფუცელი წავა ამ 5 გვერდში. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ ორივე მხარე აღარ არის შევსებული ამ მოდისგან. ანუ გამოდის, რომ ეს 5 გვერდი არის თითო ფუცელზე თითო გვერდი. სულ თუ 8 ფუცელი მქონდა დარჩენილი, 8-5 გამოდის, რომ 3 ფუცელი დამჭა ისეთი, რომლის ორივე მხარე ცარიერია. ამას მეკითხებია ზუსტად ესეთი არის გულწრფელობას. გადავიდეთ მე-13-ზე. რაღაც ესეთი ოთხკუთხედი გვაქვს ნებისმიერი ნებისმიერია არაი სამოცემულობა აქვს ამაზე B-წერტილი, A-წერტილი, B-C. ვიცით რომ ფართობი ამ ABC-ს ტოლია 9-ის, რამდენი კვადრატული ერთეულია ABC plus ABD plus ACD plus BCD. აი ამათი ფართობი რისი ტოლია არის, ამათი სამკუთხედის ფართობი ჩამოყალიბდა. ანუ მოდი ესეთი ამოვიდეთ, მოწერტილი იყოს განაკვეთის წერტილები და ABCD-ს იგივე იქნება თუ არა, აი ამ სამკუთხედის ფართობს თანამოწერ, სამკუთხედი AOB-ის ფართობს დამატებული AOB-ის ფართობი დამატებული DOC-ის ფართობი და დამატებული DOC-ის ფართობი. კარგი. ანუ შევთანხმდით, რომ მთლიანი მართკუთხედი, ოთხკუთხედის ფართობი არის აი ამ სამკუთხედის სამკუთხედების და სამკუთხედებადაც გაიყო ამ სამკუთხედის ფართობების ჯამი. და ეს ვიცით, რომ ისი ტოლია. წერტილი, ეს ტოლია 9-ის, ხო? იმიტომ რომ ოთხკუთხედის ფართობი 9. ჩვენ ახლა ამას ვეკითხებია ABC, ABD, ABC ამ სამკუთხედის ფართობი დამატებული ABD და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ერთად მოვიკითხეთ. დავშალოთ, ამ ერთს დავშლი ზუსტად იგივე პრინციპით, როგორც ეს დავშალე. ABC სამკუთხედი არის თუ არა ABC აკავ. ABC სამკუთხედი არის თუ არა AOB სამკუთხედი და DOC სამკუთხედი. აჰა, ეს დავშალოთ. ხო, ახლა ABD-ზე გადავიდეთ. ABD სამკუთხედი არის თუ არა AOB სამკუთხედი და AOB. არის, ხო? AOB-ს პლუს AOB. პლუს ახლა ACD რა. ACD სამკუთხედი არის თუ არა AOB სამკუთხედისა
და D20 სამკუთხედის ფართობების ჩამოყალიბება, რა თქმა უნდა, სამკუთხედს არ გულისხმობ ფართობების გულისხმობა, ხო, ფართობებს. BCD-ის ფართობი არის თუ არა D20-ის ფართობი და C20-ის ფართობი. ნუ არა. აი ეს მაინტერესებს რას უდრის, ამას მეკითხებიან რეალურად, ხოლმე ეს დავშალე აი ამ სახით. აქ თუ დავუკვირდებით, ესეთ რამე შევამჩნევთ. AOB და AOB რო შევკრიბოთ, ეს არის 2AOB პლუს B20 და B20. ეს არის B20 და B20 არის 2B20. AOB და AOB ეს არის 2AOB და D20 და C20 ნუ ერთი და იგივეა, ხო? D20 და C20 წადია. და ესეც 2B20. აი ეს მაინტერესებს რას უდრის. ეხლა კიდე თუ დავუკვირდებით ამას. ჭრილებს გარეთ 2-ის გატანა შეგვიძლია და ჭრილებს გარეთ 2-ს თუ გავუდგამთ, ჭრილებში დამრჩება AOB-ს დამატებული B20, დამატებული AOB და დამატებული D20. ეხლა ეს რას უდრის? ორი მრავლდება ამათ შავზე. ამათი ჯამი მე ვიცი უკვე რომ ხმის პრობლემა ეს ხო წერია AOB, AOB-ს აი ამას დამატებული B20, დამატებული AOB და დამატებული D20. აჰა, ვიცი რომ ამათი ჯამი 9 არის. ანუ აქ ფაქტობრივად მიწერია 2/9. რაც არის პრობლემა. ანუ რასაც მოკითხებიან, იმ სამკუთხედის ფართობის ჯამი გამოვიდეს 9. გასული. მე-14 დიაგრამაზე გამოსახულია ქარხნის მიერ მარტში, აპრილსა და მაისში გამოშვებული პროდუქციის მოცულობათა ფარდობითი განაწილება. რამდენი ტონა პროდუქცია გამოუშვა ქარხანამ აპრილში, ცნობილია, რომ ამ სამი თვის განმავლობაში ქარხანამ სულ 20 ტონა პროდუქცია გამოუშვა. ანუ მოცემული გვაქვს ჩვენ შეფარდებები ამ თემებში გამოშვებული პროდუქტის ფარდობითი განაწილება, ხო? მარტში თუ დავუკვირდებით 4 შკალა ხდება რა, 4 დანაყოფი. აპრილში ესეთი 6 დანაყოფი გვაქვს და მაისში 5 დანაყოფი. ეს რადგან შეფარდებებია, ჩვენ უფრო გვაქვს აღნიშნოთ ესენი 4x-ით, ეს არის მარტი, პლუს ამას 6x, ეს არის აპრილი და პლუს ამას 5x, ეს არის მაისი. ხო, 4-ის, 6-ის და 5-ის პროპორციული არის. შესაბამისად, ამათი აღნიშნა ესე შემიძლია. და ვიცი რომ ჯამში მათ 20 ტონა გამოუშვეს სამივე თვეში. ხო? ანუ ეს სამივე თვის ჯამი 20 არის. ალბათ ტოლერანტიულობას ლავს. ნუ შევკრიბოთ ეს 15x არის. 20 ტონია, x გამოდის 20 მე-15. ნუ შევყვեցოთ 5-ზე, აქ 4 დამჭამ 3, ხო? 4 მე-3. x გამოგვიდა 4 მე-3. ეხლა შეკითხვა არის აპრილში რამდენი გამოუშვია. აპრილში ჩვენი აღნიშნული აპრილი არის 6x, ხო? x-ი ვიცი რომ 4 მე-3-ია, ამიტომ აპრილში გამოშვებული პროდუქციის რაოდენობა ტონებში რომ გავიგოთ 6 უნდა გავამრავლო x-ზე, ანუ x-ი 4 მე-3-ია, 6 შეგვიძლია 4 მე-3, 6 და 3 შეიკვეცება 2 დამჭა 1 დამჭა 2/4 8. ანუ ის რომ 8 ტონა გამოსულა აპრილში. ეს დაგასვა. მე-15 წყლით ნაწილობრივ შევსებულ ბაოსთან 2 მიერთებული. 1 მილი ბაოსში წყალი თანაბრად ჩაედინება, მეორე მილი თანაბრად გამოედინება დროის რაღაც ტენო მომენტში 2 მილი გახსნეს, ხოლო გახსნის მომენტიდან 2 წუთში 2 მილი დაკეტეს. რომელ ნახაზეა გამოსახული მონაკვეთი შეიძლება წარმოადგენდეს მილების გახსნის მომენტიდან 2 წუთის განმავლობაში ავში წყლის ემოციური სტრესის დამოკიდებულების გრაფიკს. ნუ ხედავთ ალბათ ნახაზზე სამ გრაფიკი გვაქვს ამ გამოხაზავებას. მოკლედ, აქ რა ხდება? რაღაც აი გამოცემულობა გავუმართლებ რაღაც აუზია და რაღაც წყალი ასხია რაღაც დონეზე და ამის მერე 2 მილი შეაერთეს ერთიდან ჩადის წყალი მეორე და პირიქით გადის წყალი და ერთდროულად ჩარდეს და 2 წუთის შემდეგ ერთდროულად დამოხტეს. პირველი გრაფიკით ვიგებთ რომ ამ 2 წუთის განმავლობაში მოცულობა წყლის ამოში შემცირდა. ეს შესაძლებელია იყოს აი იმ მოცემულობის გრაფიკი, ხო? რაც პირობაში ეწერა. რა შემთხვევაში იქნება, როდის შემცირდება წყალი ესეთ მოცემულობაში? მაშინ შემცირდება, როცა
რომელიც მოდი შემცირდება, ხო? რომელი მიდითაც გაედინება აუზიდან წყალს, უფრო თუ სწრაფია, ვიდრე ის, რომელიც ჩაედინება, ხო, რომლითაც. ამ შემთხვევაში უფრო დაიწყებს წყლის დონე, ანუ პირველი გრაფიკი შესაძლებელია. მეორე გრაფიკს თუ დავუკვირდებით, მუდმივია, ხო? მეორე გრაფიკში მუდმივი მონაკვეთი წფებობს, სხივობს გამოებული უფრო სწორად. ეს რას ნიშნავს ეხლა? ნუ მონაკვეთი არა ქამის არსებობის მნიშვნელობა. ეს იმას ნიშნავს, რომ რადგან მუდმივია, წყლის დონე არ შეცვლილა ამსში. ეს შესაძლებელია მოხდეს ისიც რა შემთხვევაში, თუ ზუსტად ერთი და იგივე სიჩქარით ჩაედინება და გამოედინება წყალი, ხო, ამ შემთხვევაში წყლის დონე არ შეიცვლება. ამიტომ მეორე შესაძლებელია. ნუ რა თქმა უნდა, მესამე შესაძლებელია ლოგიკით გაიზარდა, ხო? მოცულობა რა შემთხვევაში გაიზრდება მოცულობა? იმ შემთხვევაში, თუ უფრო სწრაფი იქნება ის მილი, რომლითაც ჩაედინება აუზში წყალი, ვიდრე ის რომლითაც გაედინება, ხო? ამიტომ სავსებით შესაძლებელია სამი გრაფიკი ასახავდეს მოცემულ ფუნქციალის პირობას. მე-16 გიორგი ზანდროს ამასა და თეას ხელფასების საშუალო არითმეტიკული ოკეი, მონაცემთა საკმარისობაზე გადავიდით, ბოლო 5 ამოცანა მონაცემთა საკმარისობაზე. და ეხლა მონაცემთა საკმარისობა რა პრინციპით დავაკეთოთ, ნუ შემიძლია ესეთი არ ვყავთ ხოლმე ამ ტიპის საუბრიშოებით ხშირად, მაგრამ ყოველ დღეში 4-5 მაინც ავიკობე. წაიკითხეთ ხოლმე თავდაპირველი მოცემულობა, დამხმარე პირობები, ჯერ პირველ და მეორე პირობა არ მინდა, იმიტომ რომ არ ვიცით რას ვიკითხებიან და ისე რომ წავიკითხოთ არაფერს მომცემი. ანუ წავიკითხოთ თავდაპირველი მოცემულობა და წავიკითხოთ შემდეგ შეკითხვა, რომ წარმოგიდგენთ შევიქნეს რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. და ამის შემდეგ პირველი პირობა და მეორე პირობა. ნუ ეს რაღაც წყალებს დაგიზოგოთ, რომ პირობებში შეიძლება გამოგადგეთ კიდეც არის. პირობა ესეთია, გიორგი ზანდროს ამასა და თეას ხელფასების საშუალო არითმეტიკული იანვრამდე 1500 ლარში ერკვევა. ანუ 4 ადამიანის საშუალო ხელფასი არის 1500 ლარი. მაშინ მათი ხელფასების ჩამოყვა შეგვიძლია გავუყუროთ შენ 1500 600, ხო? რაოდენობა გამოიყენებს საშუალოზე, ამით გავუყურებთ ჯამს, ხო? ანუ ამ 4 ადამიანის ჯამში 6000 ლარია, ხო? ვის რამდენია გააფიქსირა, რომ ისე კლიანობაში 6000 ლარს იღებენ. ანუ ეს არის ჩვენი მოცემულობა მხოლოდ. შეკითხვა ნახოთ ამის მერე. მოცემულობა იანვრიდან გიორგის ხელფასი გაიზარდა, დანარჩენის ხელფასები კი უცვლელი დარჩა. ანუ გიორგის გაიზარდა ხელფასი, დანარჩენის უცვლელი დარჩა. მოკლედ ეს ჯამში აქვს 6000 ქონდათ, უბრალოდ 6000 ქონდათ. შემდეგ გიორგის გაიზარდა ხელფასი, ანუ მათი ჯამის ხელფასი 6000-ზე მეტი იქნება, ხო? კარგი, შეკითხვა ესეთია, იმისათვის რომ დავადგინოთ რის ისტორია იანვრიდან გიორგის ანდრის ამასა და თეას ხელფასების საშუალო არითმეტიკული უნდა დავადგინოთ უკვე საშუალო არითმეტიკული რა გახდებოდა იმის შემდეგ, რაც გიორგის ხელფასი მოემართა. პირველი პირობა ესეთია, იანვრიდან გიორგის ხელფასი გაომაგდა. ეხლა გიორგის ხელფასი რომ გაომაგდა, ეს პირობა საერთოდ არაფერს არ მეუბნება მე. იმიტომ რომ არ ვიცი გიორგის ხელფასი რამდენი იყო. პირობითად გიორგის ხელფასი იყო 500 ლარი. ეხლა გიორგის ხელფასი 1000 ლარი გახდება, ანუ 500 დაემატება, ხო? და მთლიან შემოსავალს 500 დაემატება. შესაბამისად 6500 ლარი გახდება მათ შემოსავალი. თუ გიორგის ხელფასი 600 ლარი იყო და ეს 600 ლარი გავამაგდა, მაშინ 6600 ლარი გახდება მათ შემოსავალი. ამიტომ ზუსტ კონკრეტულ საშუალო დასადგენად ვერ მივიღებ, ხო, არ არის საკმარისი. ეხლა მეორე პირობა დავიწყოთ. იანვრიდან გიორგის ხელფასი 800 ლარი გაიზარდა. ეს პირობა საკმარისია. თუ გიორგის ხელფასი 800 ლარი გაიზარდა, მაშინ მათი ხელფასების ჯამი უკვე 6800 იქნება და ეს საშუალოს დასაგებად საკმარისია, ხო? თუ ის ჯამი 6800-ია, გავყავ რაოდენობაზე 4-ზე და საშუალოს გავყავ. ნუ რა იქნება ეს აღარ მაინტერესებს, ხო? მეკითხებია რომელი პირობი შემიძლია რომ გავიგო. და გავიგებ მეორე პირობი, ხო? პირველი არ არის საკმარისი, მეორე საკმარისი, ესეთია პროპორცია. მართკუთხედის ფორმის დროშა შედგება ერთმანეთის თორი 5 მცირე მართკუთხედისაგან. ამაზე შესულსმენ მართკუთხედი მოხსენებული. მართკუთხედი აქვს 5 მართკუთხედად ისე დაიწყო, ხო? ასე 1 2 3 4 5 მართკუთხედი გვაქვს და თითოეული არა ეს. და აქ მესამეში არის ჩახაზული ესეთი წრე.
5 მცირე მართკუთხედისაგან ერთ-ერთი მართკუთხედის შიგნით დატანილია წლის ფორმის მზის გამოსახულება. ეს გამოსახულება, ეხლა შეკითხვა ნახოთ, მოცემულობა ეს იყო. შეკითხვა ესეთია. იმისათვის რომ დავადგინოთ რამდენჯერ ერთია მთელი დროშის ფართობის ხმის. ისი ტოლია რამდენჯერ ერთია მთელი დროშის ფართობის მზის გამოსახულების ფართობს. ან მაინტერესებს მთლიანი მართკუთხედის ფართობი რამდენჯერ მეტია მზის ფართობს. პირველი პირობა მზის გამოსახულების ფართობი მცირე მართკუთხედის ფართობის მეხუთედ შეადგენს. კი ბატონო, ეს პირობა გამოგვადგება და რატომ? ეს თუ x იქნება მზის ფართობი, მაშინ მთლიანი მართკუთხედის ფართობი იქნება მასზე უბრალოდ მცირე მართკუთხედის ფართობი იქნება მასზე 5-ჯერ მეტი. ხო, ეს მეხუთედი არის, რომელიც 5x თუ ეს 5x, ეს 5x, ეს 5x, ესეც მთლიანად 5x. მაგრამ აი ამ წრის გარეშე 4x იყო წყალთან, მთლიანად 5x იყო, ეს x-ი ამოვარდა და 4x-ი დარჩა. ნუ აღარ გვინდა ამის ჩაძიება, იმიტომ რომ მთლიანი მართკუთხედის ფართობსაც გავიგებთ, 25x-ი გამოვა, მზის ფართობის ვიცით, რომ x-ია და რამდენჯერ მეტი არის 25-ჯერ. ანუ პირველი პირობით გავიგებთ, ასე ვთქვათ. მეორე პირობა ესეთია, ანუ როცა მეორე პირობას ვიხილავთ, პირველი პირობის არსებობას ვივიწყებთ, ხო ხდება? ანუ მეორე პირობას ვიხილავთ რა მოცემულობით, ვიცით თავდაპირველი მოცემულობა, ანუ რაღაც აი ეს რაც თავდაპირველად ხონდა მართკუთხედი 5-ად იყო დამოკლილი რაღაცა მზი არის და ეს ვიცით ხოლმე. და მეორე პირობა მეუბნება მთელი დროშის ფართობი 360 არის. ეხლა მთლიანი დროშის ფართობი რომელიც იყო 360-ია, ამით ვერ დავადგენ მე აი ამ მზესთან კავშირს. ამაზე არანაირი ინფორმაცია არ აქვს, ხო? შესაბამისად მეორე პირობა საკმარისი არ იქნება იმისას ვინმე თუ რამდენჯერ მეტი არის მთლიანი ფართობი აი ამ მზის ფართობს. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა. მთელი დადებითი კარგი ჩამოწევთ. მოცემული გვაქვს რაღაც n, k. და ვიცი ამ სამრეცხვზე რა მთელი დადებითი რიცხვები ყოფილა ეს n და k. ხო დავუკვირდით რა არის მთელი დადებითი რიცხვები. მთელი რიცხვები გასაგებია 1, 2, 3 და ასე შემდეგ. სასწაულამდე ისი მოპირდაპირეები -1, -2, -3 და ასე შემდეგ. სასწაულამდე და 0 მათ შორის. ესეთი რიცხვები მთელი რიცხვებია. ეხლა ჩვენ ვიცით ამაზე რომ მთელი დადებითი რიცხვები არის n და k. მთელი დადებითი ანუ უარყოფითები მოვაშორეთ, 0-იც მოვაშორეთ, იმიტომ რომ 0 დადებითი არ არის, ხო, არსებობითი არც უარყოფითი, ამიტომ გამოდის რომ ეს m, n და k ყოფილა რაღაც ესეთი რიცხვი 1, 2, 3, 4 და ასე შემდეგ. ხო, სასწაულამდე ისე. კაი, ანუ იგივე ნატურალური რიცხვები ყოფილა n და k. რაღაც პირობები მოცემული და უნდა დავადგინოთ k რიცხვი რისი ტოლია. ოკეი, ანუ k მაინტერესებს. პირველი პირობა ესეთია. m გამრავლებული n-ზე ტოლია 13-ის. ეხლა მარტო ამ პირობით ის გაგება შეგვიძლია ვთქვათ. m-ის და n-ის ნამრავლი თუ 13-ია და m და n ესეთი ნატურალური რიცხვებია, რომელი ორი ნატურალური რიცხვის ნამრავლია 13. ან 1-ჯერ 13, ან 13-ჯერ 1, ხო? ვარიანტი არ გვაქვს. ანუ ან n უდრის 1-ს და n უდრის 13-ს, ან n უდრის 13-ს და n უდრის 1-ს. ანუ პირველი პირობიდან მხოლოდ ეს დავადგინე. შეკითხვა იყო კარისი ტოლია. პირველ პირობაში კაზე საერთოდ ვერაფერი ვერ იკავებია. ამიტომ პირველი პირობა საკმარისი არ არის, ხო? კას გასაგებია. მეორე პირობა ვთქვათ, მეორე პირობაში ვეუბნებია სისტემა მეორე პირობაში ვეუბნებიან რომ n-ისა და k-ს ნამრავლი 17 სანტიმეტრი. n-ისა და k-ს ნამრავლი 17. ნუ რა შემთხვევაშია ორი ნატურალური რიცხვის ნამრავლი 17, როცა n-1-ია და k-17, ან n-17-ია და k-1. ანუ მარტო მეორე პირობითაც მე k ზუსტად ვერ გავუდგე, ხო? მარტო მეორე პირობით k ვერ გავუდგე, ან 17 არის, ან 1-ია. ანუ მეორე პირობაც არ ყოფილა საკმარისი. ეხლა მოდით პიროვნებაში გავიწყოთ, ხო, როცა სალსალკი არ არის პირველი და მეორე პირობა საკმარისი, მაშინ ის გადაგვჩენია, რომ ორივე პირობა განვიხილოთ პიროვნებაში და ნახოთ თუ იქნება საკმარისი. პირველი პირობით მე ვადგენ რომ n ან 13 ან 1-ია.
მეორე პირობასაც თუ გავითვალისწინებ, ენი რომ 13-ია, ის გამომერიცხება, იმიტომ რომ 13 ჯერ რაღაც რო გავამრავლოთ, 13 რაღაცას 7-ს მივიღეთ, ხო? შესაბამისად, ენი 13 არ არის, ენი მოვიდა 1. ნუ კი ბატონო, ენი თუ 1-ია, მაშინ 1 ჯერ 17-ია 17, ხო? ენი თუ 1-ია, აყოფილა 17, ახლა. ანუ ორივე პირობა თუ განვიხილე ერთიანობაში, მაშინ ეს ორივე პირობა საკმარისი იქნება პასუხის გასაცემად და იმის შესაძლებლად არის სწორი 17 ყოფილა. ანუ აქ სწორი პასუხია, გულო საკმარისია პირველი და მეორე პირობა ერთად. სამსამი კი არა. კარგი, დავაგრძელოთ. ნახაზზე გამოსახულია ერთმანეთზე დაწყობილი 6-5. ნუ რაღაც ხუთები აწვია. 1, 2, 3, 4, 5, 6. ნუ 6-5-ია ერთმანეთზე დაწყობილი. ცნობილია, რომ თითოეულ ხუთში ერთი ბურთულა მაინც ამოწევს, ხო? ცალიები ასეთი არის. მეორე მოცემულობა ყოველი ორი ერთმანეთის მეზობელი ხუთიდან ზედაში ორჯერ ნაკლები რაოდენობის ბურთულა მოთავსებული ვიდრე ყველაში, ხო? ანუ ზემოთ უფრო ორჯერ ნაკლები, ანუ ასე პრობლემა ჩამოვიხარ, ორ-ორჯერ იზრდება ბურთების რაოდენობა. ანუ ეს არის ჩვენი მოცემულობა. ეხლა შეგითხოვ ნახოთ იმისათვის, რომ დავადგინოთ სულ რამდენი ბურთულაა მოთავსებული ყველაზე ზედა. აი აქ რამდენია ეს მაინტერესებს. კარგი, პირველი პირობა ესეთია. ყველაზე ქვედა ხუთში მოთავსებული ბურთულების რაოდენობა 50-ზე ნაკლები. ანუ აი აქ რაღაც რაოდენობა, იგივე რაოდენობა 5-ია, რომლის რაოდენობაც 50-ზე ნაკლებია. კარგი, ახლა ამ პირობით ისი გაგება შეგვიძლია. მოდი თავიდან მოვყვეთ. თქვა პირველში არის 2 ბურთი. მაშინ აქ პირობის თანახმად 4 უნდა იყოს ორჯერმეტი. მერე 8, მერე 16, მერე 32, მერე 64. აჰა, წინააღმდეგობა მივიდეთ. არ შეიძლება პირველ ხუთში 2 ბურთი იდოს, იმიტომ რომ პირველში თუ 2 იდება, ბოლოში 64 დაყოლო. არა და პირობა მეუბნება, რომ 50-ზე ნაკლები უნდა იყოს. ამიტომ მას ხრი რომ პირველში 2 არ შეიძლება, 2-ზე ნაკლები უნდა იყოს, ხო? მაშინ 2-ზე ნაკლები სადღაც-ჩენია 1, ხო? აბა ნახოთ ეს თუ ჩაიდება. პირველში თუ 1-ია, მერე 2 იქნება ორჯერმეტი, მერე 4, მერე 8, მერე 16, 32. ნუ ყველაფერი ფიქსია 32 მივიდეთ ბოლოში და 50-ზე ნაკლები. ანუ პირველი პირობი დავადგინე, რომ ყველაზე ზედა ხუთში ერთი ბურთი ყოფილა. ანუ ეს პირველი პირობა საკმარისია. ეხლა მეორე პირობა დავიწყოთ. ანუ როცა მეორე პირობას ვუწევთ, შევთანხმდით, ხო? პირველ პირობაში რაც ვიცოდი, ყველაფერი დავიწყოთ. ვიც ისე მოცემულობა, რომ 6 არის, ცარიები არც ერთი არ არის აქედან და თან ვიცი, რომ ორ-ორჯერ მეტი არის, რაც უფრო ყველგან ჩამოდიხარ. კარგი, მეორე პირობა ესეთია, ყველაზე ქვედა ხუთში მოთავსებული ბურთულების რაოდენობა 30-ზე მეტია. ანუ აქ არის რაღაც იგივე რაოდენობის ბურთი, რომელიც 30-ზე მეტია. კარგი, დავიწყოთ ისევობა, იგივე შემთხვევაში, ეხლა პრინციპში აქ თუ 1-ია, იგივე შემთხვევაში გამიხსენებთ 1, 2, 3, 4, 5, 6, 32. ანუ თუ პირველში 1-ია, ამ პირობას აკმაყოფილებს, რომ 30-ზე მეტია, ანუ ბოლოში 32 გამოდის 30-ზე მეტი არ. მაგრამ 30-ზე მეტი მხოლოდ 32 ხო არა, შეიძლება სხვადასხვა იყოს. თქვათ ეხლა 2 არის პირველში. მაშინ წერა დავუთავეთ ბოლოში 64 დაიჭრება, ხო? აი უკვე აქ შეგვიძლია გავჩერდეთ, იმიტომ რომ მეორე პირობა მეუბნება ბოლოში 30-ზე მეტია. 30-ზე მეტი შეიძლება 32-ის იყოს, შეიძლება 64-ის. თუ 32 იქნება, მაშინ 1 ყოფილა პირველში. თუ 64 იქნება, მაშინ 2 ყოფილა პირველში და ასე შემდეგ. უამრავად მივიღებ, ხო? ამიტომ მეორე პირობა არ არის საკმარისი. იმის დასადგენად თუ რამდენი იქნება აქ. პირველი პირობა საკმარისია. და ბოლოზე დავიდეთ. მეოცე. ტურისტთა ჯგუფი თეთრი და წითელი ფერის 2 მიკროავტობუსში ისე განაწილდა, რომ თეთრი მიკროავტობუსში ტურისტთა რაოდენობა უფრო მეტი აღმოჩნდა ვიდრე წითელში. ანუ თეთრში უფრო მეტია ტურისტია ვიდრე წითელში. ნუ ეს მისი ჯერჯერობით მეტი არ არის. ნუ ესაა ჩვენი მოცემულობა. შეგიძლიათ ნახოთ, რასაც დავუმოყვრით ყურადღება. იმისათვის, რომ დავადგინოთ, რამდენი მეტი ტურისტია თეთრ მიკროავტობუსში წითელთან შედარებით. ანუ თეთრში რამდენით მეტია კონკრეტული რიცხვი აინტერესებს. ამას რომელი პირობი გავაკეთებთ. პირველი პირობა ესეთი.
თუ თეთრი მიკროავტობუსიდან ორი ტურისტი გადაჭდება ციკლში, კარი, მოდი თქვათ, აქ X რაოდენობა იყოს თეთრში და Y იყოს ციკლში. ეხლა პირველი პირობა ესეთია, თუ პირველიდან მეორეში ორი გადაჭდება, ანუ თუ პირველში X იყო და 2 წავიდა, X-2 დარჩა, ხო? მეორეში გადავიდა ეს ორი და Y იყო, Y+2 გახდა. და ვიცით, რომ მაინც თეთრებში მეტი აღმოჩნდება ამის მერეო. კარგი, ანუ ესეთი მკვლელობა ჩავწერეთ. აქედან ისი გადება შეგვიძლია, რომ ახლა დაბა გავამართლოთ. X 2 გადავიდა და მე პლუსი გადავა, ხო? X მეტი იქნება Y+2+2, ანუ X. აჰა, ეხლა რას ნიშნავს ეს? X მაინც მეტი გამოვა, თუ Y-ს ანუ წითელ ავტობუსში ტურისტების რაოდენობას თუ 4 ტურისტს დავამატებ, აქ მაინც თეთრში მაინც მეტი იქნება. ანუ აქედან რას ვასწავლო, თეთრში რამდენი მეტი არის წითელთან შედარებით. კონკრეტულად ვცვლები, მაგრამ 4-ზე მეტით არ ემატება. ან 5-ით მეტია, ან 6-ით მეტია, ან 7-ით მეტი და ასე შემდეგ, ხო? კარგი, ანუ პირველი პირობით გავიგე რამდენი მეტი იქნება ზუსტად. ზუსტად ვერა, უბრალოდ გავიგე, რომ ან 5-ით მეტია, ან 6-ით, ან 7-ით და ასე შემდეგ, ხო? ეხლა მეორე პირობა დავუწყოთ, პირველი დავუწყოთ, ახაც ვიცით, რომ ეს თეთრი და წითელი ავტობუსი აქ სიმძლავრეა Y. მეორე პირობა მეუბნება, თუ თეთრი მიკროავტობუსიდან 3 ტურისტი გადაჭდება ციკლში, გადავუწყოთ აბა X-3 იქნება თეთრში მაშინ, ხო? იქეთ გახდება Y+3, 3 გადავიდა. ამ შემთხვევაში უკვე წითელში მეტი აღმოჩნდება. ანუ ესეთი მკვლელობა მივიღეთ, მოდი ესეც გავამართლოთ ისე როგორც წინა, X-ი ნაკლები იქნება 3 და დავიტანოთ Y+6. კარგი, ხა ეს სიტყვით უკვე დავიწერია მკვლელობაში. თუ წითელ ავტობუსში ტურისტთა რაოდენობას 6 დაემატება, უკვე წითლებში მეტი აღმოჩნდება. კარგი, ეს რას ნიშნავს, რომ თურმე თეთრში და მეორე პირობა ამას მეუბნება, რომ თეთრში ყოფილა ან 1-ით მეტი, ან 2-ით მეტი, ან 3-ით, ან 4-ით, ან 5-ით. იმიტომ თუ 6 გადავა, უკვე ის გადმოვა მეტი, ხო? აჰა, ანუ მარტო პირველი პირობითაც ვერაფერი ვერ გავიგე, მარტო მეორე პირობითაც ვერაფერი ვერ გავიგე, იმიტომ რომ ან 1, ან 2, ან 3, ან 5, ან 5, ეს 5 ვარიანტი დავიწყე. მე კონკრეტული რიცხვი მაინტერესებს პირველი შეკითხვის თანახმად, ხო? ამის არ შევიდეთ. ეხლა მაშინ თუ ცალ-ცალკე პირობები ვიგებთ, ორი პირობა გავაერთიანოთ და ამით ის გადება შეგვიძლია. და ამით გავიგებთ და რა? პირველი პირობა მეუბნება, რომ ან 4-ით მეტი, ან 5-ით მეტი არის, ან 6-ით, ან 7-ით პირველში. მეორე პირობა მეუბნება, რომ ან 1-ით მეტი, ან 2-ით, ან 3-ით, ან 5-ით, ან 5-ით. ეხლა ამ ორი პირობას თუ გავაერთიანებთ, გამოვა რომ 5-ით მეტი ყოფილა, ხო? იმიტომ რომ ეს მეუბნება, რომ 4-ზე მეტით არის, რომ მეტის მეუბნება, რომ 6-ზე ნაკლებით. 4-ზე მეტი, 6-ზე ნაკლები, ერთადერთი ვარიანტი 5 დარჩა, ხო? ანუ გამოდის, რომ 5-ით მეტი ყოფილა თეთრში ვიდრე წითელში. აი, თუ გინდა რომ უკეთესად გავუწევთ, რაღაც რიცხვები შეგვიძლია ავხსნათ, აბა იმის დასამტკიცებლად რომ სწორად მოგიწევთ და სწორად გავუსახოთ ეს. აი, დავუშვათ თეთრში იყო 30, ჩვენ ყოფილი 5-ით მეტია თეთრში. მაშინ აქეთ 5 უნდა იყოს. ეხლა პირველი პირობა მეუბნებოდა, რომ თუ აქედან 2 გადავაო, აქ მაინც მეტი აღმოჩნდებაო და სწორია, ხო? აქედან თუ 2 გადავა, 28 დარჩება, აქ თუ 2 გადმოვა, 27 გახდება და მაინც მეტი არის ეს. მეორე პირობა მეუბნებოდა, რომ თუ აქ 3 გადავაო აქედან, აქ 27 დარჩება, აქ 28 გახდება, მაშინ მეორეში იქნება უკვე. და სრულდება ეს პირობა, ხო? ანუ სწორად მივედია, რომ 5-ით მეტი გზავდი ყოფილა და ეს ყველაფერი ორივე პირობი დავადგინეთ და ეგეთი პასუხი არის, ხო, საკმარისია პირველი და მეორე პირობა ერთად წავიდეს კი არა. აჰა, კარგი, მოვიჩი. იმედია ეს კომენტს ჩაიწერა და ისე ვარ ხანამდე წერს. მოკლედ, მადლობა ყურადღებისთვის, იმედია გამოგაგებთ რამეში, ვისთვის შეიძლება მარტივი იყო ვიღაცისთვის ეს, ვიღაცისთვის რთული იყო. ვეცდები მოვიცვა აი ყველა სისტემის ტესტი, საშუალო თუ მარტივი და ასე შემდეგ, რომ დაინტერესდეს. და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ამ სკოლის მოსწავლეებზე თუ გავრცელებ ამ ინფორმაციას ვიდეოს გააზიარებთ და ასე შემდეგ ის ხდებათ, მაგრამ დარჩებით ამის გამო კიდევ ერთხელ ვთქვათ, აი ის გამო რომ ტექნიკურ სკოლაში და მოსწავლეებს სკოლის გარეგოს ეხლა იმის არ მიჯერა
ნამდვილად რომ დისტანციურ საქმიანობაში გადავა სკოლებში, ამის რესურსი არ აქვს და აქ სკოლებს ამიტომ გამორიცხულია ამბავი და ნუ მე გამოსწორებული რომ თუ იქნებიან სულელები დისტანციურად სადინაობის და შემდეგ სულელები ფასოდ მეხუთე დამკვირვებლად ჩავდი გავაკეთო ვიდეო გადაღებები მასალას მიყვება სკოლის წინს რასაც დადიან პროგრამულად დასწრილია ეს მიყვება თანამდებობა მოხდება და ახსნა ყველაფერს არ დავიზარებ თუ დავინახო ის სული იქნება და მოკლედ მოვჩეთ ეს საკმარისია ხო შეგდებით ისევ მაგრამ პროცესისთვის გამოიწერეთ არხი აუცილებლად და თუ გააზიარეთ ამ ვიდეოს შესაბამის ჯგუფებში სადაც დაინტერესებული პირები არიან შეფერილები ამ